ეს ოლივიაა. მიუხედავად იმისა, რომ მას ჯერ არ უნახავს გარე სამყარო, მას უკვე საოცარი გზა აქვს გავლილი. ეს არის სიცოცხლის დაწყების მომენტი. ახალი ადამიანი მოევლინა ქვეყანას. განაყოფიერებისთანავე უკვე განსაზღვრულია მისი სქესი, ეთნიკური წარმომავლობა, თმის ფერი, თვალის ფერი და უამრავი სხვა თვისება. განაყოფიერებიდან დაახლოებით ერთ კვირაში ის საშვილოსნოში ინერგება. მისი უჯრედები კი ერთიანდება იმათ, რასაც ჩვენ ემბრიონს უწოდებთ. სამი კვირისა და ერთი დღის ასაკში, განაყოფიერებიდან სულ რაღაც 22 დღეში, უკვე შესაძლებელია ოლივიას გულის ცემის დაფიქსირება. ოთხი კვირისთვის ჩნდება ხელებისა და ფეხების კვირტები. ხოლო ხუთიდან ექვს კვირამდე ის იწყებს მოძრაობას, როგორც სპონტანურს, ისე რეფლექსურს. ექვსი კვირის ასაკში უკვე შესაძლებელია მისი ტვინის აქტივობის ჩაწერა და იწყება ძვლების ფორმირება. შვიდ ნახევარი კვირისთვის მას შეუძლია ხელების ერთმანეთთან მიტანა. ჩნდება განცალკევებული თითები ხელებსა და ფეხებზე და მას სლოკინიც კი შეუძლია. მეცხრე კვირის დასაწყისისთვის ოლივია ერთი უჯრედიდან თითქმის 1 მილიარდ უჯრედამდე გაიზრდება და მას უკვე ნაყოფს, ფეტუსს უწოდებენ. მას შეუძლია ცერა თითის წოვვა, ყლაპვა, საგნის ჩაჭიდება, სახეზე შეხება, უხრა და გაზმორვა. 11 კვირის ასაკში ის საშვილოსნოში თამაშობს და იკვლევს გარემოს. 12 კვირისთვის მისი გემოვნების რეცეპტორები უკვე მომწიფებულია. დედა ოლივიას მოძრაობას პირველად 14-დან 18 კვირამდე იგრძნობს. ამ მოვლენას გაცოცხლებას, quickening უწოდებენ. 18 კვირიდან ულტრაბგერითი კვლევა აჩვენებს მეტყველების მსგავს მოძრაობებს მის ხორხში. დაახლოებით 20 კვირის ასაკში, სათანადო დახმარებით, ჩვილები უკვე ახერხებენ საშვილოსნოს გარეთ გადარჩენას. 27 კვირისთვის მისი თვალები რეაგირებს შუქზე. მას შეუძლია მშობლების ხმის ამოცნობა და იმახსოვრებს იავნანებსა და ისტორიებსაც კი. ამ ბოლო ცხრა თვის განმავლობაში ოლივიამ საოცარი გზა გაიარა. ის მალე მისცემს ნიშანს დედას, რომ დაბადების დროა და მიესალმება გარე სამყაროს.